Ρώσος μου πληρώνει την εστάρτη μου έτυπας. Полокуриз гамалу башуку меорет национальный римозраоба арчионовщи монацеле партиев саарчиону кампанииз дрос зиритадик цевист эсэбиз гансазгуриз мизнит саганкебо декларациииз гаформебас тавозус. Мартули партииз мовзадебули документиис тавдапиройли варианти сул 4 пунктизган шедгебода, ромолта михедвит партиеби. Уарсамобен заладобазе саарчиону кампанииз процесши. Уарсамобен аурчевлис мускидвазе. Задарьян ганухрелат дайсон цеспос арасамтворобо организациебиса да уцхебачориси комиссиис рекомендациеби администрациули ресурсис гамоқенебис шезгудвастан дакавширебит. Игебен пасухисгебловас цеспос миер шеджамебули да санду репутациис конде садамкуробло организациебис миер легитимурад мичнеули арчионебис шедегебис агиаребазе. Эс декларация национальному мудровому 15 июля შეიმუშავა. Уже 16-ში სამართლიანი კონკურენტული და მშვიდობიანი საარჩევნო პროცესის ხელშეწყობის მიზნით საკუთარი პრინციპები არასამთავრობო ორგანიზაციებმა წარმოადგინეს. Ეს დოკუმენტი უკვე თითქმის 2 ათეული პარაგრაფისგან შედგება. შესასახმებელი საკითხების რაოდენობის ზრდის და პოლიტიკური პარტიებისა და სახელმწიფო უწყებების ვალდებულებათა დაჯგუფების მიუხედავად, არასამთავრობოების მომზადებული დოკუმენტი სრულად იზიარებს მართველი პარტიის ქმნილების პათოსს. 17-ე პუნქტის ჩამოთვლით დიდ დროს წაიღებს მაგალითისთვის რამდენიმე საკმარისი იქნება. Кერძოდ, პოლიტიკური პარტიები უნდა შეთანხმდნენ, არ დაუშვან საკუთარ მომხრეთა მხრიდან აგრესიული და დესტრუქციული ქმედებების განხორციელება, არ განახორციელონ აურჩევლის მოსყიდვა, არ დაუშვან ადმინისტრაციული რესურსის ბოროტად გამოყენება, არ დაუშვან ძალადობისა და აგრესიის წახალისება არჩევნების დღეს, არ დაუშვან ჟურნალისტებზე ზეწოლისა და მათ საქმიანობაში ხელის შეშლის ფაქტები. Сахарзипо уцкебებმა კი იმოქმედონ მხოლოდ კანონის მოთხოვნის შესაბამისად და პოლიტიკური ნეიტრალიტეტის სრული დაცვით უზრუნველყონ თანაბარი და სამართლიანი მიდგომა სხვადასხვა პოლიტიკური სუბიექტის მიმართ, არ დაუშვან შერჩევითი მართლაჯულება ან დისკრიმინაციული მიდგომა. Дрес национальный мозговой сада арестантов организации без документов и гаертиенда. Канахле был декларация за хелмозерским политику оппонентов с парламента и ставишь домарем. Завид Бахрат зем саган гебу брифинг зем маузода. Принцип шит суди сак миарарис. Уэлла фалса зресит. Декларация ши есет яра перицерия рац ромелиме политику ризалистус ми угебели мундайкос. Тумца арсебуб зерти сакит ки ромелис документ из мизан шетсон илубас эчус квешаренес. Гаертиене был документ из зерти нацелит гансаз рули валде булебеби политикури партия бис аромангелебис этикур принципев зеапелирес. Беоренацели საქართველოს შესაბამის კანონებშია გაწერილი. ეთიკის პრინციპების შესვლას დეკლარაციები არ შველის. კანონის შესრულებას კი დეკლარაციები არ უნდა სჭირდებოდეს. Ეს იყო რემარკა დეკლარაციაზე საუბარს კი განაგრძობთ კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენელთან სოზარ შუბართან მოგესალმებით. სოზარ დიდი მადლობა მოსვლისთვის. გამარჯობათ. როგორც მივესალმებით ხეს მაყურებელს. როგორც ხვდები ქართული ოცნება პრინციპში ის იშვიათი ჯგუფია, რომელიც უარსამბობს ჯერჯერობით მაინც ამ დეკლარაციაზე ხელის მოწერაზე. თუ დღევანდელი გაერთიანების შემდეგ რამე შეიცვალა? ჩვენ თქვით ძალიან მარტივი რამე, მაშინ უკვე მამისესაც განცხადება გაკეთდა დღესაც, რომ ჩვენ ვაწარმოებთ მოლაპარაკებას არასამთავრობო ორგანიზაციებთან და რასაც ისინი შეიმუშავებენ, სანდო არასამთავრობო ორგანიზაციები ბუნებრივია შევერთდებით ინიციატორებით სხვარც ასეთი მოლაპარაკების და პირიქით, თუ ვინმე ზარალდება ამ პრინციპების არ დაცვით და პირველში საქართველოს დღეს არსებული კანონმდებლობის არ დაცვით, ეს სწორედ ქართული ოცნებაა. მაგრამ ეხა რატომ ამბობს ნაციონალური მოძრაობა, რომ მაინც ამაი თავის ჩარჩოში უნდა მოაქციოს ეს ყველაფერი? და მეორეც, ეხა ნაციონალურ მოძრაობას უწევია თქვა სიტყვაზე მზად ვართ, განუხრელად დავითვათ ცესკოს არასამთავრობო ორგანიზაციებისა და ასე შემდეგ რეკომენდაციები. ვინ არასამთავრობო ორგანიზაციებით? ეხა ერთი არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებსაც ვენდობთ, მეორეა სიტყვაზე ნასთარიძის არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც არის ნაციონალებზე უფრო მეტად ნაციონალი, დანამატი ნაციონალური მოძრაობის, ან თქვათ ევროპული არჩევანი, ან ასე შემდეგ, რომელსაც თავის თავარ მოწოდებად სიცრუის დემაგოგიის ტირაჟირება განუსაზღვრავად. ხლა რომ მოგცეს რამე ტირაჟირება, ის რამე რეკომენდაცია რომ მოგცეს, რომ ესე მოიქეცით, შავზე თქვით თეთრაში, რა უნდა ვთქვათ? განუხრელად დავიცვათ? აბსურდია, ხო? ამიტომაც მოდი გადგეს განს ნაციონალური მოძრაობა ერთი წუთი, ჩეშოს დემაგოგიას, ვაცალოთ არასამთავრობო ორგანიზაციებს, ვაწარმოოთ დიალოგი. დღეს არ რამდენი პუნქტია? 17, ხო? 17 შეიძლება გახდეს 25, შეიძლება ჩამოვიდეს 15-ზე, არ ვიცი. ამ დიალოგის შემდეგ მოვაწეროთ ხელი იმას, რასაც სანდო არასამთავრობო ორგანიზაციები მოგვაწოდებენ და არა იმას, რაც ბაქრაძეს უნდა. როდესაც არასამთავრობოებმა გამოთქვეს სურვილი ჩართულიყო ამ პროცესში, ან როდესაც შეიმუშავეს საკუთარი დეკლარაცია, ქალბატონი თამარი ჩუბუშვილი, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ხელმძღვანელი იყო ჩვენი სტუმარი და მე მასაც ვკითხე. Да, ам ремаркашис ткви, ро принципში ам თუ დავყოფთ ამ პრინციპებს, იქნება 17 პუნქტი 37, ამას მნიშვნელობა არა. აქ ერთი ნაწილი არის წმინდა ეთიკური ხასიათის
და მეორე ნაწილი არის ის რაც კანონმდებლობაში ისეთ გაწერილია. Რასაც ჭირო არის ახალი დეკლარაციის მიღება, ეთიკა და ამის სწავლა ხო ბევრისთვის უკვე გვიანა, სადაც დასული ადამიანებისთვის გვიანა ეთიკის სწავლება, მე ეს მგონია. Რაც შეეხება კანონს, კანონი უნდა შესრულდეს. წინა საარჩევნო პერიოდია ეს თუ არა, ნებისმიერ შემთხვევაში აგრესიული და დესტრუქციული ქმედებები, ამომრჩევლის მოსკიგვა, ადმინისტრაციული რესურსის ბოროტად გამოყენება, ძალადობა და აგრესია, ჟურნალისტებისთვის ხელის შეშლა. Ეს კანონი დასჯადი ქმედებია, რასაჭიროა. Იმაზე რომ ეთიკა ასაკის გამო თქვა არის სწავლება, ამაში ვერ დაგეთანხმები, თუმცა არიან ადამიანები, რომლებიც ცხადი ეთიკას ვერასდროს ვერ ისწავლიან. ეხლა თქვა ნუგზარტიკლაურს რაც გინდა ეთიკა წავუკითხეს, რომ ამას ვერ ისწავლის, ეხლა ვიცით, თუმცა სამწუხაროა, რომ არა მარტო ეთიკის, არამედ კანონის დარღვევისკენ, როდესაც მოუწოდებენ პოლიტიკოსები და მათ შორის ისეთი მაღალი თანამდებობის პირები, როგორიც არის თქვა პარლამენტის თავმჯდომარე ბატონი ბაქრაძე, კაცი, რომელიც რამდენიმე წლის წინ ჩადანებით და ჩანგლებით გამოსვლისკენ მოგვიწოდებდა, ეხლა პრაქტიკულად გამოვიდა და ახალისა ქვებისა და ჯოხების სროლა პოლიტიკური ოპოზიციის მიმართ. ხო, როდესაც მერეთში მოხდა ინციდენტი, მან თქვა, რომ აბარა ეგონათ იქ რო ჩადიოდნენ. აბარა ეგონათ შეიძლება ცოტა უტრირება, მაგრამ პრაქტიკულად ეგრე გამოდის. შინაარსი ეგ იყო, ხო? რას ნიშნავს ეს? რომ ეს ნიშნავს, რომ ბატონი ბაქრაძე კრიმინალს ახალისებს, აქეთს და ის კრიმინალი რო არ დაისაჯა. ან დეკლარაციას და მაგას ვეღარ. ხო, ეს წერია სისხლის სამართლის კანონში და ჯერთი ჩვენ ვთქვით, რომ მოვაწერთ ხელს იმ დეკლარაციას, რომელსაც არასამთავრობო. მაგრამ ეს ხო წერია სისხლის. რომელსაც არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად შევიმუშავებთ ჩვენც. თუნდაც ნაციონალებმაც მიიღონ მონაწილეობა და ყველამ და როდესაც პარლამენტის თავმჯდომარე ასეთ განცხადებას აკეთებს, მაპატეთა ის არათუ ირსი არ არის, რომ იყოს პარლამენტის თავმჯდომარე და კანონმდებელი, არამედ ის უნდა მის წინააღმდეგეს უნდა დაიწყოს გამოძიება წარქეზებისთვის ბოლო-ბოლო, ხო? წარქეზები, დანაშაულის წარქეზებისთვის, რაც პროვოცირებისთვის, რაც მერე განმეორდა უკვე კარალეთში. სადაც მოხდა არა თქო რაღაც ადმინისტრაციული გადაცემა, რომელშიც 4 ქართული ნებისწორია დაჭერილი და 2 ნაციონალი აქტივისტი. არამედ მოხდა სერიოზული კრიმინალი. ეს სერიოზული კრიმინალი იყო. პოლიტიკური საქმიანობაში ხელის შეშლა, პოლიტიკური ნიშნით დევნა და რაც არის კრიმინალი, ჟურნალისტებისთვის პროფესიულ საქმიანობაში ხელის შეშლა, ჟურნალისტებისთვის და თქვათ მოქალაქეებისთვის დაზიანების მიყენება ზოგ შემთხვევაში, ნაკლებად მძიმე ზოგ შემთხვევაში, მძიმე შემთხვევაში ყველაფერი არის კრიმინალი. ამას ემატება სამსახურებრივი დანაშაულები, იმიტომ რომ იქ იყვნენ ადამიანები, რომლებიც ხელფასს იღებენ სახელმწიფოსგან, საჯარო მოხელეები არიან, ეგრეთ წოდებული მამასახლისი. ამ მამასახლისის ვინაობა საერთოდ ვერ გავიგე, არც ერთ კანონში არ წერია და მაინც არიან და მაინც იღებენ ხელფასებს, ზოგი რაღაცა უცხებების თანამშრომლები, რომლებმაც გადაამეტეს თავის უფლებამოსილებას, ბოროტად გამოიყენეს უფლებამოსილებას. ეს არის კრიმინალი, ესენი უნდა იჯდნენ ციხეში, მათ წინამდებ უნდა იყოს აღძრული სისხლის სამართლის საქმეები. აი ამ შემთხვევაში ეს ესეთი დეკლარაციის დაფორმება, ეს დეკლარაცია ვერაფერს ორუშველის, მაგრამ დეკლარაცია ცუდი არაფერი არ არის. ეს დეკლარაცია თუნდაც კიდევ ერთხელ იქნება საჭირო, რომ კანონს არიცაც თქვენს მიერ ხელმოწერილ დოკუმენტს მაინც თქვათ მიაქციოთ ყურადღება, ავაფარებთ კიდევ ერთხელ თვალზე, მაგრამ ისე ვიმეორებ. მოდი ამაზე იმუშაონ არასამთავრობო ორგანიზაციებმა, ვიმუშაოთ ჩვენ ყველა არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად და რაზეც შევთანხმდებით, იმას მოვაწეროთ ყველა ხელი და ისე კი არა, როგორც ნაციონალური მოძრაობა მოაგდებს რაღაც დოკუმენტს და ეტყვის, რომ ნასარიძე რასაც იწყვის, მოდი რა დავემორჩილოთ ყველანი იმას. ნაციონალური მოძრაობა, როდესაც საუბრობს მიზეზებზე, რის გამოც ქართული ოცნება არაწერს ხელს ამ დეკლარაციას, ძირითადად მეოთხე პუნქტზე აპელირებს, კერძოდ SSG-ს, იღებენ პასუხისგებლობას CESCO-ს მიერ შეჯამებული და სანდო რეპუტაციის მქონე სადამკვირვებლო ორგანიზაციების მიერ ლეგიტიმურად მიჩნეული არჩევნების შედეგების აღიარებას. ისინი ამბობენ, ქართული ოცნება ახლა ემზადება, რომ არ აღიაროს არჩევნები და გამოიყენოს ხალხი ქუჩაში. ქართულმა ოცნებამ გინდა აღიაროს არჩევნები და გინდა არ აღიაროს. მნიშვნელობა არ აქვს. ეხლა სოზარ სუბარი, ირაკლი ალასანია, თეატრ ლუკიანი და ბიძნა ივანიშვილი ქუჩაში გამოვლენ, ეს თავისთავად არაფერს არ ნიშნავს. ქართველი ხალხმა უნდა აღიაროს და სანდო სადამკვირვებლო ორგანიზაცია, ისე ვიმეორებ, ხო, ეგეც ამაზეც უნდა შევთანხმდეთ მაშინ. ვინ არის ეს სანდო ეხლა? და პირდაპირ ჩავწეროთ, ხო, ისე ნასარიძეს გულისხმობს თუ ვინმე სხვას, რომელიც არ არის ალბათ სადამკვირვებლო, მაგრამ შეიძლება ამის პრეტენზიას გაუჩნდეს და კანონში შეიტანენ, პარლამენტს ხო წინ არაფერი არ დაუდგება, ხა პირდაპირ გამოიტანენ ახალ კანონს, რომელშიც ეწერება, რომ ნასარიძე არის ერთადერთი სანდო სადამკვირვებლო ორგანიზაცია. დღეს ასეთ პირობებში ვცხოვრობთ. ეხლა რაღაცების უტრირებას ვახდენ, მაგრამ ეს უტრირება ყოველდღიურად ვაწყდებით. ეხლა უბრალოდ ერთ მაგალითს გეტყვით. მე საერთოდ გირჩევთ, რომ ეს უტრირება არ მოახდინოთ, მართლა კანონის სახე არ მიიღოს ხოლმე. ხო, არა, იღებს კანონის სახეს ეხლა. არჩიზება ჩემერჩევა, აგი კანონს გეტყვით პირდაპირ. მესტიაში ისევე როგორც თქვაც მანამდე
სამოხდა სიღნაღში რაღაც რაიონებში, ხელისუფლებამ დაიწყო რაღაც ქუჩების გარემონტება, რაღაც სახლები გაარემონტეს ადამიანებს, ისე რომ არც კითხეს გინდათ, არ გინდათ გაარემონტეს რაღაც შენობები, ხო? ერთ-ერთი ესეთი შენობა გაარემონტეს მესტიაში, რომელიც მფლობელი არის ადილ არჩართულანი, ეს ადამიანი არის 83 წლის, აი სვანეთში თუ ვინმე შეჭაი შემოჭა ძველი პლეადის დამსახურებული ადამიანი, რომელიც სახლს თითოეული ადამიანი, თითოეული ქართველი იქ ცხოვრები ადამიანი, სვანები პიცულობენ, არის ადილ არჩართულანი, რომელიც არ ვიცი რამდენი, ალბათ ერთი 50 წლის განმავლობაში მაინც მინიმუმს ვამბობ, იყო მთავარი ექიმი მესტიის რაიონის, რომელსაც გაკეთებული აქვს რაღაც მეთხრე ციფრი 7000-ზე მეტი ოპერაცია, გადარჩენილი აქვს უამრავი ადამიანი სიცოცხლე. ხო, მესტიაში ტრავმატოლოგია მაღალია, ხო? აი ეს ამ ადამიანს ეკუთვნის ეს შენობა, მაგრამ მისი შვილი არის დღეს, ვინც დღეს კი არა, ორი დღის წინ, ვინც მაჟორიტარ კანდიდატად დავასახელეთ მესტიაში, ვიქტორ ჯაფარიძე, ემის ბიზნეს პარტნიორი. აი როგორც კი ბიზნეს ვიქტორ ჯაფარიძის სახელი გაიგეს, სასწრაფოდ მივიდა ამ ადილარს წერილი, რომ და პარალელურად წერილი წავიდა სასამართლოში, აი შენობა რო გაგირემონტეთო, ამ შენობაზე მესტიის მუნიციპალიტეტმა დახარჯაო 500,000 ლარი და იმ 500,000 ლარი რახან დავხარჯეთო, ეხლა ან სასწრაფოდ გადაგვიხადე, ან გაგიყიდით შენობასო, წაგართმევთო და პარალელურად ოღონდ აი მართლა როჯერა. ეს ამ ჩემი თქმა, არასერიოზული იქნება რომ დედის დაფიცება და არა, მაგას არ მაგას არ ხო, რაღაც სხვა ნაირად. აი სიმართლეს გეუბნებით, შმაგი ნაკანი, გამგებელი მესტიის, არაკაცი არ შემეშინდება ამ სიტყვების თქმის, რომელიც ხელს აწერს ამას და იმედი მაქვს უკან წაიღებს, იმიტომ რომ ჩადის კრიმინალს, აწერს ხელს ამ დოკუმენტს. და ეს ადამიანი თელი ქუჩა გაარემონტეს, ხო, რამდენი თელი ქუჩა კი არა, თელი მესტიის ცენტრი გაარემონტეს და ალბათ ხופსაც ახლა თუ აი არასამთავრობო ორგანიზაციები წერენ რომ თანასწორობის პრინციპით, ხო? მაშინ ორი ვარიანტია, ხო? ან ეს ხელთავისი წერილი უნდა წაიღოს უკან ბატონმა ნაკანმა, ან თელ სვანეთს, თელ მესტიას უნდა იგივე მოსთხოვნა, რომ სასწრაფოდ გადაეხადან ის ფული და გადავიდნენ მერე სიღნაღზე და კიდე არის ბათუმზე და კიდე სად გადავლენ. და თანაც საქმე ის არის, რომ ადილარ ჩართულას ამ შენობის ფლობელს არ არის ხელმოწერილი არანაირი დოკუმენტი, არც მესტიის გამგეობასთან, არც იმ ფირმასთან, ვინც გაარემონტა. ეს არის ორ პირს შორის დადებული ხელშეკრულება. მესტიის გამგეობა უხდის ვიღაცა შპს-ს, რომ შენ ეს სახლები უნდა გაარემონტო. და ამის შემდეგ მესამე პირს ეუბნებიან, რომ მე ჩვენ რომ მეორე პირს გადავუხადეთ, შენ ის უნდა გადაგვიხადოთ, ჩვენ თორემ წაგართმევთ ამ შენობას. და რაც არის სასამართლოში შევიდა დაყადაღებაზე უკვე, ამ შენობის დაყადაღებაზე წერილი. აი რას ფიქრობს ეს ადამიანი? მეზობელი არ აყავს ეს შმაგინაკას გულისხმობს. არა, მე ვეხმარებ, რომ ოჯახის წევრები არაფერს ეუბნებიან. ადილარ ჩართულანის სახელი მაინც არაფერს ეუბნება კაცო ამ ადამიანს, მესტიაში დაბადებული. არა, ნებისმიერი, მაგრამ ხო, ხო არის რომ საქართველოში ვართ, რაღაცა პროცეს პატევის ცემა ვიცით, ხო? რაღაცა ადამიანს რომელსაც რაღაც დამსახურება მისი პატევის ცემა ვიცით. დღეს კი ძალიან ცდილობენ რომ ზოგადად ეს ნაციონალები რომ აი ყველანაირი თუ კი რამე არსებობდა ქვეყანაში ღირსების მქონე ადამიანი, ყველანაირი ღირსება წაშალონ, ყველანაირი რეპუტაციის მქონე ადამიანი წაშალონ, რომ იმას ხო აღარ ამბობენ, რომ ჩვენს რამე ღირსება გვაქვს და ყველა ჩვენნაირი ღირსებები არიან, აი ამ სტანდარტის დამკვიდრება უნდათ, მაგრამ რაღაცაზე ხონდა ფიქრობდეს ეს შმაგინაკან. ეს არის უფლებამოსილების გადამეტება და ბოროტად გამოყენება მისი მხრიდან და აუცილებლად დავსვამთ მისი პასუხისმგებლობის საკითხს პროკურატურაშიც, მიმართავთ საერთაშორისო ორგანიზაციებსაც და ამ ადამიანს, ეს ადამიანი აგებს პასუხს, ამიტომ ურჩევნია თვითონ გაიტანოს სასწრაფოდ ეს თავის მიერ გაიწვიოს უკან თავის. ეს იურიდიული კაზუსიც აღარ არის უბრალოდ. კაზუსი არ არის, ეს არის დევნა, ეს აღარაფერი აღარ არის, ეს არის აი როგორც ლუდოვიკო. მაშინ მეგონია რომ ეს ძალიან ლუდოვიკო რომელიღაც ამბობდა რომ საფრანგეთის მე ვარო რა, ეს კანონი მე ვარ და ადილარ ჩართულები აღმოჩნდა ძალიან უსიამოვნო ვითარებაში, რბილად რომ თქვა უსიამოვნო ვითარებაში, მაგრამ რეალურად ახლა ეს ძალიან სასაცილო სასამართლო საქმე ხა ამის დაკვირვება. სასაცილო სასამართლო საქმე არის ყველა ის მილიონიანი ჯარიმები, რომლებიც აქამდე სასაცილოზე მეტი არ არის კაცო, მაესტრო შეუბნებიან რომ თეფშები არ დააყენო და თვითონ რო თეფშებს ვთქვათ დღეს რაღაც ფირმები რო არის, რომლებიც აქამდე საყენებდნენ თეფშებს, იმ ფირმებს თუ დაურეკავთ და დღეს დაგიყენებენ თეფშს როგორც კომერციული სტრუქტურა, ხო, იმ თეფში ამორთულია მაესტრო და მეცხრე არხი, ანუ პირდაპირ პროგრამა შეხყავთ იქ რომ მაესტროს და მეცხრე არხის ვერ იჭერს. აი სასაცილოზე მეტი არ არის, ნუ სულ არ მინდა კითხოთ თქვენ ახსენეთ კარალეთში და მერეთში ინციდენტები, ორმა ადამიანმა შიმშილობა გამოაცხადა, 15 დღიანი საჯელი აქვს მათ შეფარდებული და მათი ადვოკატები ამტკიცებენ რომ არის რაღაც წამების ფაქტები, ანუ აქ არ არის საუბარი უბრალოდ შიმშილობაზე პროტესტის ნიშნად, აქ არის რაღაც რეალური საფრთხე ემუქრება იმ ადამიანების ჯანმრთელობას, საუბარი არის ერთ-ერთი მათგანის ოჯახის წევრების ზეწოლაზე და საუბარზე იმაზე რომ მათ
Вахсену Георгий Тогоши Сахели, Ковашин Шуарпопит, контекст. Чем мы говорим, да, мы говорим, что мы говорим, что Рагат коллегиал бацара, брод армин да, если кайгос, ну рай мы рагат со свак, это будет да, и сарак, это все на сейчас мы говорим. Кое-как наш их тебя Георгий, мы умартовы передал, перо, кое-как наш их тебя, а да мы не видим тебя на политику ринишнит. Чем мы Георгий, чем мы говорим, да, сакарто сахалхо дамцолу. Амазе гачуме баршеле, амазе гачуме ба сирцхуиле, да аршеле ба амазе гачуме. Кое-как наш их адамен не взят, а мы бен джерки идем, да, мы хсене вообще, марто мухлис хсене бада, а радамен урмо пробазе мухскулис хоб асормустаме от хеприма мухста, марто адамен не бисми марто, а радамен урмо пробазе акцентис какие барари сакмарис. Вткват румц аме бара, вткват, ай ай гари нишнован. Руда зруц адамен сат аме намас аме бонда даварко. Руц адамен политику нишни тевня намас тевно онда даварко. Ай сари залем нишнован, да эсунда гавоке тут. Расханер да аргаммова. Мы бомцо здесь мухсене бегрум. Ромлекса с парламентчи акзаун из маграмова. Хвари ро ай марили. Шелеба марилис гараше не бисмиери кедзи, рацунда дзюрфази кедзи, коси марил стуарузам. Капуче вулигота. Просто арван бутро. Кое-как наши политику ренишни. Тогда мы не встелнием. Сапатим ропши. А тау себен. Эсуко нишна. Сром рагаца сваклепта. Рагаца залиан серзу сваклепта. Эскали суплеба. Беураме смовитмес. Кодапер смовитмес. Кодапер смовитмес. Кодапер суплеба да дамцолискан. Кредикосискан. Ту им тава рамезе арми утитеб. Рац нишна. Канонист иначе утанасто рубаруари. Ту им тува арми утитеб тимазоро. Политику ренишни. Эскали Уплебадам цолма, да, рамарто уплебадам цолма, мокала кемц, эсер, марасам, адамиен, марасам, тороб организации, эс, ундат квас, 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 Васачиров, Мисам, Церлса, Стаса, Самартлоши, Дарда, Адардес, Конеба, Юмарта, Откода, Серташорис, Организация, САЦ, Эстхаташорис, Арцудзелени, Рибада, Пида, Приехева, Арчене, Стаса, Сабами, Садим, Гигабокерес, Комиссия, САЦ, Юмарта, Откода, Юмарта, Сахалходам, Соцац, Пуна, Бривия, Церо. Эс Арарис, Сакме, Биром, Левичелева, Урадра, Бисмигма, Дауто, вот, ты слышал, Мачен Таганма. Царя Дима Луба, Созор Давицкет, декларации, да, могу и сет адгилас мимеди, то, в принципе, еще... Ситра, брод, Саоцру царя Рыбахтеба, как она сейчас... Царя, Саоцру царя... Марту Адамен из Уплевеб Зарари, я хотел раз от Амбаус Мокоби, Адамен из Уплевеб Зарари, да, как не с трагедия, да, и Миша Сакартвелла, еще гуля Амбаус Давар, да, Миша Сакашвелли Сакартвелла, вот, если уставший выкавит, еще хоть разом это звучит дяди Гури, что звучит дяди Гури, да, мы им тоже и сарик. Кандидаты, мажорита Робис, да, Там был карксак мы сагатывались. Калбатон не мой дар, мы умац. Тексты злюсит. Отхасормус да ты грамме сисхли чад бара. Карга твердя гостарвалари мы умце сам. Что им сисро швили кайшва сопелши бебиастан. Сопелши ро руставис аутоанализицкискан гаридебинан цирецлованы швили. Там сис сакутари сисхли гакида. Видно, я вначале хотел дам бобсхону, но я гасак иди, а гарпре гарда, куча тут халидзалис гарда ора, мы уйди варто тухоечи, и к мушавту да имит варчен кое канезда. Укуа гада вот эти мазуро, сис иди, а не мисус ро баоши, гаушвас сопелши, а гарпре сам бобро, что узлебели, а садамени баоши веру, иди сигне, а гата алис гада сахадзе да, чандатис гада сахадзе холла, параги зедмеди, а и сакутари сис, отхасормус да ты грамме сис, мы руаму мигон. Коалиция Картулиосема мажоритарий депутат обис кандидата Даса Хелебазгана в Зубскданщи, коалиции Сахелет, конец Сахахок Ревис Цеврис, Сосуджач Леонирис, Сосуджач Леонирис, Пресматрис Истомария.
Пулия кагебулия, чуен шулеби, конвертиребули, валюты, трес даубрунеб, маграм, эсетик ациар гамочтеба. Ай, роца лапаракия гилданзе, самхедро комиссареби, роца пенсиазе гадиодынен, пирвели ашенда, пирвели микрорайоне, гилданши, да ертерти ико чуене корпуси. Да, мама чемсром гадаеха да хутаси, манети, мевикнебоди, вак элиан сабурталуэли, каргия, талия каргия, маграм, мама чеми ико рогори адамияни. Ико... Ай, арундо даро гаморчеули копили ко вигатсискан. Ертхел эсети рагатса митхра, мама чемма вкитхе убралот, упретензио каци ико. Эхла винц гвисменс да винц мама чемси ицнобда упретензио каци ико. Ертхел санам меоре целия, месаме цели, рац гарда ицвала, да вкитхе, Ясонович, эсе мивмарда, Ясонович, сахши ро модиоди, сам сахуридан ро модиоди, сахши. Хирад укэби холме, айам магалис. Упретензио ихави. Дакутебода пури пурсчамди, дакутебода цкали цкалс талевди, да асеше упретензио ихави. Та меонеба айгэ чикада момисмине урадребито. Мокцонс эс гемриели сачмели, ки рогорара момцонс. Айсо канса утребит сациви гихварсо шен мокцонсо, ки момцонс метки. Таймахсоуре. Амас орсаачи ици расуния уаво, амитом амиз гамо каци арасодес арацканино. Ес таймахсо урео. Сосо, ме маиз уэлло, дилот кен кен сванчи икребит, рагас эсети молоди нюкон. Рато га бесмисо, гдантан кавшири гауст. Саертод ме, чеми принципи... Чеми популярого сванчи, чеми туалет мина хазо дамтунову. Кахсос, раса сванцу игребит. Ки бачата, сванцу игребит. Чеми принципи арис ковелту сасе. Асети принципит мавдивар, винц ме мицнобс. Ковелту сва тамашоб гундурс.
ვახშიბოთ. Потом бизнесთან, როცა ჩვენ ქონდა საუბარი, მე მაშინ ვთქვი ასეთი რაღაცა, მე და ლუკა კურტანიძე ვიყავით მისულები და ვისაუბრეთ, ну, როცა საუბრობდით, როგორ წარმოგიდგენია, საწარმოგიდგენია შენი თავიო. Მე უთხარი ასე, რომ მე რომ წავიდე სადღაც, დავშვა სვანეთში და ავიღო 2000-3000 ხმა, გავხდე დეპუტატი. Ხომ არ ჯობია ისეთ რაიონში ვიყარო, კენჭი, სადაც უფრო ბევრ ხმებს შემოვიტან და არ გავხდები დეპუტატი. Ჩვენ ხო ერთი გუნდი ვართ, არა? Ჩვენ საერთოდ საქართველოსი მემეს დახილმა დაღუპა ეს ქვეყანა. მე ჩვენ ერთი მოგებას არ აპირებს ლუდანში? როგორ არ ვაპირებ? ერთი წამითაც მე უბედნიერესი კაცი ვიქნები, თუ ჩემი მეტოქე იქნება მიხეილ სააკაშვილი. ლუდანში. Амаршевნებზე არ მოესწრება და მე პრეზიდენტობა და პრეზიდენტობა და პრემიერ-მინისტრობა და ისე ჩემი პრეზიდენტი ისე სიურპრიზებს გვიწყობს ხოლმე, რომ შეიძლება შეიძლება ხვალ გამოვიდეს, ეგ გამოვიდეს. შეიძლება დაუშვათ. ჩვენ ისეთი რაღაცები ვნახეთ აი ამ ხნის განმავლობაში. Ам დღეებში ისეთი რაღაცა ვნახეთ ამ თვეების განმავლობაში. ხლა რაზეა ლაპარაკი? როცა თეფშებს ხსნიან, როცა ხმას ახშობენ, ეს ხო იგივეა, რომ ახშობ ადამიანების ხმას, თავისუფლებას. შენ არ გინდა მოისმინო განსხვავებული აზრი? შენ არ გინდა ეს ყველაფერი ხო დიქტატურამდე მიდის? ეს ხო დიქტატია? Стилобе. Сосо мина кითხოთ სახალხო კრებასთან დაკავშირებით. დღეს უკვე წავკითხე, რომ ბიზნეს ივანიშვილმა გადააგდო ნინო ბურჯანაძე და ახლობით ასეთი ტერმინებით ეწერა. აი ეს უხეშად, რომ თავიდან იყო საუბარი 10 ადამიანზე და ეხლა მხოლოდ ორი, სოსო და ლუკა. თუ იყო საუბარი 10 ადამიანზე. საუბარი იყო, გრძელდება და რა თქმა უნდა, ჯერჯერობით კიდევ რაიონები არაა დასახელებული. ხო, არაა დასახელებული. არავინ არ გადააგდო, არავინ არავის არ გადაუგდია. საერთოდ, ну, ეხლა პრესაში რას დაწერენ, როგორ დაწერენ ეს, ну, ყველაფერი უნდა დაიწეროს, არა? რასაც თავისუფლება რო გვინდა, ეგ არის ასე თავისუფლება. რა თქმა უნდა, ყველაფერი უნდა დაიწეროს, დრო გვაჩვენებს და სხვათა შორის როცა ლაპარაკი არის იმაზე, რომ ლუკა კურტანიძე და სოსო ჯაჭვლიანი წამოვიდნენ სახალხო კრებიდან. ამას არ გეკითხები ჩვენ, რომ ვიცი ეგ. ჩვენ ვართ სახალხო კრებაში, სახალხო კრება არ არის პარტია, ასე რომ ბატონმა ბიზინამ პირიქით ჩვენ ძალა მოგცა, გითხრა სადაც მოესურვებათ, როგორც მოესურვებათ, იქ იყვნენ. Да ეს ჩვენთვის ეს პირიქით გვაძლიერებს. Мы ведь ჩვენ ყოველთვის, მე და ლუკა და სახალხო კრება ჩვენ ყოველთვის ჩვენი პრინციპია, ყველაზე მაღლა ვაყენებთ მორალს. რატომ? იმიტომ რომ თუ მე მორალი წართმეული მაქვს, მაშინ ბრძოლის უნარს ვკარგავ. ასე რომ მე სახალხო კრებიდან პირიქით გაძლიერებული ვარ. Та зогиერთები დაწყნარდნენ, ყველაფერი კარგად იქნება. Сос, расაპირებთ ახლა აი გლდანთან დაკავშირებით. რა არის თქვენი პირადი დაპირება? მე მესმის კოალიცია წერს თავის პროგრამას, მაგრამ რა სპირდება? Сосо ჯაჭვიანი, გლდანის მაჟორიტარი დეპუტატი. რა თქმა უნდა, აი ეს რაცა კოალიციას პროგრამას. კი, პროგრამა ეს, რა თქმა უნდა, ჩემთვის საერთოდ ყოველთვის არის აი აბსოლუტურად მართლა ყოველგვარი პათეტიკის გარეშე შევლაპარაკობ. აი ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, ხელოვნება, სპორტი. მე ყოველთვის მაწუხებდა აი რა უჭირდა აი ამ თავრობას, როცა ლაპარაკობენ იმ სოციალურ, ეხლა რომ დაიწყეს ამ სოციალურ პროგრამები, რომ გამოუშვეს, არა? და 1-3-ზე და 4-ზე რომ ამრავლებენ. აი საქართველოს ძალიან პატარა ქვეყანა, ტერიტორიაზეა ლაპარაკი. ტერიტორიაზე და ადამიანებზე. ჩვენ პოლიტიკურ ამინს სოფლიოში პოლიტიკურ ამინს ვერ შევქმნით. ჩვენ ამინს შევქმნით დიდი სპორტით, ხელოვნებით, მეცნიერებით და პროფესიონალიზმით. სხვათა შორის, აი როცა
აი ოჯახებზია ლაპარაკი, რამდენი ვარსკვლავი შეიძლება დაიკარგოს. აი ჩემზე რო იყოს და ეს პრიორიტეტი უნდა იყოს, სხვათა შორის უამრავი ათასობით ოჯახებია, რომ 16 წლამდე ბავშვებს ნებისმიერ წრეზე, ეს სპორტი იქნება, ხელოვნების, მეცნიერების, უნდა იყოს ეს ბიუჯეტში აუცილებლად უნდა იყოს. რატომ? არიან ოჯახები, შეიძლება დავკარგოთ პელე, შეიძლება დავკარგოთ და ასე შემდეგ. კი, ეხლა საქართველოში მოჭიდავები იცოცხლე, მაგრამ აი ამის შეგვიძლია ჩვენ გავაცნოთ მსოფლიოს თავი. გული არ წდებათ ესე პოლიტიკაში აქტიურად. მე ყოველთვის ვეკითხები ადამიანებს, ისე არის რაღაც კასტა ადამიანების, რომლებიც აი თავს პოლიტიკოსებს უწოდებენ და პრინციპში სხვაში არაფერში არ გამოდგებიან. აი როცა ლაპარაკია, უთხრა იმ ადამიანს რას გააკეთებს, ის პარლამენტში რო არიჯდეს, მკვდარია. თქვენ აი ცოცხალი კაცი ხართ. პოლიტიკაში ჩვენ არ ვერეოდით, არ გვინდოდა ჩავრეულიყავით და თვითონ პოლიტიკა მოვიდა ჩვენთან. როცა ლაპარაკია რაზე? რომ რატომ ერევიან სპორტსმენები? ამ შემთხვევაში მე ამას არ მეუბნები. არა, რეალიზებული ადამიანები, რომლებიც მიდიან პოლიტიკაში, ხო? ცოტა სხვათა შორის, როცა ლაპარაკია. ჩვენ მაშინ სვანეთში 2007 წელი, 2006 წელი, ხო, 7-ში დავამთავრეთ, მაშინ რო ვიყავით. გიორგი, შენ წარმოგიდგენია ფილმის გადაღება რა არის? თან რო გადაიღო, მაშინ ჩვენ ამას ფირზე ვიღებდი. კი ბატონო, მახსოვს. ფილმის გადაღება რა არის? ანუ ამით რას ვლაპარაკობ მე? რას ვლაპარაკობ? ამას რამხელა ორგანიზება უნდა? უნდა. ფული უნდა მოიზიდო. ფილმი რო გააკეთო, აბსოლუტურად გადიხარ თერძიდან დაწყებული, დამთავრებული რეჟისორი, ოპერატორი. მონტაჟი ბოლოს. ხო, აი ამას ყველაფერს ხო უნდა თავმოყრა? უნდა. აი ამის ნიჭი მე მაქვს. ნამდვილად. და მე იმას კი არ ვლაპარაკობ, რომ აი ეხლა რომ აი ესე ბრძანეთა რა, როცა რეალიზებულია ადამიანი თავი, როცა შენ არ გაქვს, როცა პოლიტიკური ნება არ არის, როცა განსხვავებული აზრი გაქვს შენ. ადრე ქონდა ლაპარაკი, იყო ლაპარაკი როგორიც, სი აი რატომ ერევი? ერევიან. მე კი არ ვერევი, შენ ერევი. იცი რატომ ერევი? მე სიმართლის ქმაში ვერევი და შენ ერევი პოლიტიკაში, რომ სიმართლეზე არ ლაპარაკო. აი ამაშია საქმე. ჩვენ თითოეული ჩვენთაგანი, აი მე ვლაპარაკობ ლუკაზე, ვლაპარაკობ და ჩემზე ვლაპარაკობ და თითოეული ადამიანზე, იმ წარმატებულ ადამიანზე, მაშინ დავსვათ ასე კითხვა. ჩვენ დავსვათ. ვინ იყვნენ ეს ადამიანები, ვინც ახლა არიან მთავრობაში? რას წარმოადგენდნენ? რა ქონდათ მათ გაკეთებული ქართველი ხალხისთვის? ან თუ გინდა პროფესიიდან ავიღოთ, ზოგიერთებმა ის შრომის წიგნაკი იმაში გახსნეს, რა ქვია, პარლამენტში. ვინ იყვნენ ისინი? რას წარმოადგენდნენ? აი გადავხედოთ თითოეულ მათგანს, მათ ბიოგრაფიას. და სხვათა შორის პარლამენტში აუცილებლად უნდა იყვნენ, იურისტები, სოციოლოგები, ასე, ხო, აუცილებლად. მაგრამ ჩემო გიორგი, როცა რა თქმა უნდა, კანონი როცა იწერება, მე ესე ვფიქრობ და ძალიან ბევრი ვიღაცა, როცა ის მტკიცდება, ყველაზე დიდი მორალური უფლება აქვს იმ ადამიანებს, ვინც ბატონმა ბიძინამ შეარჩია. ძალიან დიდი მადლობა სოსო ჯაჭვიანი, წარმატებას გისურვებთ. სოსო, ვიცით რომ მე თქვენი გულშემატკივარი ვარ თქვენ საქმიანობაში ყველანაირში და ამაშიც ხარდა გლდანის ამომრჩეველი არა ვარ სამწუხაროდ, ამიტომ ხმას ვერ მოხდა. ერთი ხმა დაიკარგა. ერთი ხმა დაკარგა. ძალიან დიდი მადლობა გააცემის მესამე ნაწილში კვლავ არჩევნებზე, ოღონდ ამჯერად საზღვარ გარეთ. საკონსულო აღრიცხვების დაყენებისა და საკონსულო აღრიცხვიდან მოხსნის წესის შესახებ საგარეო საქმეთა მინისტრის ბრძანებულებაში შეტანილი ცვლილება შესაძლოა უცხოეთში მცხოვრები ქართველებისთვის არჩევნებში მონაწილეობის უფლების შეზღუდვის მიზეზი გახდეს. მატრიცაში საქართველოს ყოფილი ელჩი ავსტრიასა და უნგრეთში. პოტეჟრენდი. რეკლამის შემდეგ. უცხოეთში მცხოვრებს საქართველოს მოქალაქეებს შესაძლოა არჩევნებში მონაწილეობის უფლება შეეზღუდოთ. საკონსულო აღრიცხვაზე დაყენებისა და საკონსულო აღრიცხვიდან მოხსნის წესში შეტანილი ცვლილების თანახმად, უცხოეთში მცხოვრები საქართველოს მოქალაქე ვალდებულია წარადგინოს ცნობა საცხოვრებელი ადგილიდან. საზოგადოებრივ ყოფი ათასობით არალეგალისტვის დეპორტაციის გარკვეულ საფრთხის რისკს ქმნის. ცნობების დეტალებით მატრიცაში საქართველოს ყოფილი ელჩი ავსტრიასა და უნგრეთში კოტეჟ გენტი.
самуши добри са батон коте винтуарет кое нуда исодет раб зане базиари ехла параки та мартла шеи са устуара ез рискс რომ საქართველოს უცხოი ჩემცხოვრებ მოქალაქეებს შეიძლება საშუალება არ მიეცეთ არჩევნებში მონაწილეობა მიიღონ. მადლობთ მოწვევისთვის პირველ რიგში. მე ბრძანება არ მინახავს, ვიცი გადმოცემით, რა თქმა უნდა. ეს ოფიციალური ინფორმაციაა გავრცელდა. რა თქმა უნდა, ოფიციალური ინფორმაცია და ნუ ალბათ ისეა როგორც დღეს ბევრჯერ გაკეთდა უკვე კომენტარი სხვადასხვა დონეზე ამაზე და მე ძირითადად რაც ითქვა, იმას რა თქმა უნდა ვეთანხმები, იმიტომ რომ ჩემი ყოფნის განმავლობაში მე ძალიან ბევრი ქართველი მინახავს, რომელიც იქ ასე ვთქვათ არალეგალურად ცხოვრობს და ამიტომ მუშაობს ყველაფერი, მაგრამ ადრე უფრო მეტი იყო, რა თქმა უნდა, ეხა უფრო ამ თვალსაზრისით რამდენადაც ვიცი, რაღაც პოულობენ გზებს და ხდება მათი ასე თუ ისე ლეგალიზება. Да, искаргия ро ხდება. Да, რა ხდება? Ай, разве არის клапарები? Ну, რამდენი ადამიანი თუ ზუსტად არ ამგონია რომ ეს შესაძლებელი იყოს, რომ ეს მე ზუსტად დავითვალოთ, ალბათ ესღაც ძალიან შორეულ მომავალში, მაგრამ ეს თუ კეთდება და თუ იცის ქვეყანამ და სახელმწიფომ რამდენია წასული იქ და რამდენი მუშაობს, არ ამხოლოდ იმიტომ რომ ის ხალხი იქ მუშაობს და თავის საქმიანობით მოპოვებულ აღებულ ფულს უგზავნის ნათესავ არჩეს ოჯახებს, არამედ იმიტომაც რომ უნდა იცოდე თუდაც აღრიცხვიანობის თვალსაზრისით ქართველი რამდენია საზოგადო და საერთოდ ქართველები რამდენი ვართ. აქეთ გამამდინარე. რა, ამ უგზავნებას უნდა დაუბრუნდეთ. რაზე არის აქ საუბარი? მე იმედი მაქვს რომ საზოგადოებას. მაგაზე არის ალბათ. მე ვეთანხმები იცით. რა წესით უნდა აღრიცხოთ ხო რაღაც თვალსაზრისით ეს საჭიროა. მეორეს რომ იქნება რაღაცა შესაძლებლობა რისკი რომ ამ ადამიანებმა არჩევნებში მონაწილეობა არ მიიღონ, იმიტომ რომ არ მივლენ საკონსულოში იმ შიშის გამო რომ შეიძლება მოხდეს მათი დეპორტაცია შემდგომში. ადრე ხდებოდა ასე, მე შევწრებდა არჩევნებს იქ ყოფნის დროს და მოდიოდნენ საქართველოს მოქალაქეები თავის საბუთი ვისაც ჰქონდა. უბრალოდ რაღაც პირადობის მოწმობა. პირადობის მოწმობა, იმ პირადობის მოწმობა სახელს გვარს ნომერს пират номерს შევეწერდით და ძალიან ბევრს ეს ქონდა იქ. მართალია როცა იქ ქაური პოლიცია ჩერებდა ყველასთან დაკარგული აქვს პასპორტი უმეტესობას ასე შემდეგ, მაგრამ რეალურად როცა სახში ქონდა, ამიტომ მოდიოდნენ და იმ ნომრის საფუძველზე სიაში ფიქსირდებოდნენ, ბევრნი არ იყვნენ. გულახდილად გეტყვით, იმიტომ რომ ну, мандаванс დიდი энтузиазმი არ შეინიშნებოდა, რომ ბევრი ხალხი მოსულიყო და იქ არჩევნებში მონაწილეობა მიიღო. ეხლა დაინახა მე ასე მგონია ხელისუფლებამ რომ გაცილებით უფრო აქტიურია ხალხი რომელიც საზოგადოებით არის. ანუ პრინციპში და აქ სურვილი რომ მევიდნენ და მიიღონ მონაწილეობა და მე მგონია რომ მართალია ეს აზრი იმის თაობაზე რომ ეს რაღაცა ზედმეტი ბარიერია იმისთვის რომ იმიტომ ამას ვერ უარყოფთ ან ხალხი ხო საცხოვრებელი ადგილიდან თუ მაგალითად მე ვარ საბერძნეთში თუნდაც ლეგალურად ესე იგი თბილისში უნდა ჩამოვიდე ავიღოცნობა საცხოვრებელი ადგილიდან და წავი სხვა სხვა არ მისცემენ ჩემს თავს ძალიან ბევრ ქვეყანაში ესეთი ცნება არ არსებობს საქართველოსში თითქოს მოიხსნა ხო აღარ არის ჩაწერის აღარ არის სახმარტო ძალიან ბევრ ქვეყანაში უცხოეთში ესეთი ცნება არ არსებობს ეს საბჭოთა განმონაცემის ნაირი რაღაცა ცნობა საცხოვრებელი ადგილიდან გახსოთ რომ აიყო что мне нужна справка, что вам нужна справка. ახლობეთ ესეთ რამენ, ცნობებს უბრუნდებით, ესე იგი? ცნობებს უბრუნდებით და სადუბრუნდებით, საზოგადოებით უბრუნდებით, ცნობებს საცხოვრებელი. არსებობს ადამიანის საბუთი, არსებობს მისი პირადი ნომერი, ბოლოს და ბოლოს. რომელიც უნიკალურია და რომელიც არის ერთადერთი და იმ ნომრის საშუალებით შეგიძლია იმ ადამიანზე ყველანაირი ინფორმაცია მოიპოვო. არაფერი საჭიროებას და ეს რო თუ არ უკავშირდება ეს პირდაპირ ბადებს იმ აზრს, რომ ეს უკავშირდება იმას, რომ ძალიან ბევრი საკმაოდ ბევრი ადამიანი, ესე ვთქვათ, არიდებს თავს იმას, რომ მივიდეს და იქ ან არ იქნება საერთოდ საშუალება, იმიტომ რომ არც ექნება იმის საშუალება, რომ წავიდეს და საიდან მე მოიტანოს ცნობა საცხოვრებელი ადგილიდან. ასე რომ ეს ნამდვილად ესეა. საეჭოა ხო მართლა, იმიტომ რომ ერთი პერიოდი საეჭოა, ხა ეს ხელისუფლება არ არის გუშინ წინ მოსული, 8 წელია მთავრობაში ისინი არიან, ხელისუფლებაში ისინი არიან, თუ გინდა რომ მოაწესრიგო ეს აღრიცხვიანობა, შეგიძლია ნებისმიერ დროს გააკეთო. როდესაც წინასაარჩევნოთი წება ეს და ინფონზე რომ ჩვენ ნახეთ ხოთ როგორი აღლუმი ჩატარდა ნიუ-იორკში, როგორი გამოსვლები იყო ბელგიაში, როგორი გამოსვლები იყო საფრანგეთში, ხა დროში დამთხოვა ზეციცვებს, რომ ვიღაცა რაღაცა შეესწორება, რომელიც შეტანილი იქნა ამ ძველ ეს იქნა შეესწორება, შეტანილი 2011 წელს ძველ დოკუმენტში.
აი ესეც ბადებს მეც რომ რამე ახალი დოკუმენტი კი არ შექმნილა თქვათ თეორიულად შეიძლება ადამიანმა იფიქროს რომ შეიქმნა რაღაც ახალი დოკუმენტი რაღაცა ნაკლოვანებები იყო ამიტომ სახელმწიფო მოინდომა რომ უკეთესად მოხდეს და ამიტომ აი ახალი რაღაც მინისტრმა ახალი ბრძანება გამოცა რომელიც უკეთესია და რომელიც უკეთესად ამას დაარეგულებს არა უბრალოდ არსებულ ძველ დოკუმენტში შეიტანეს ცვლილება და ნუ ახლა ეს ისეთი თეთრი ძაფი და არის ნაკერი რომ არ უნდა იყოს ხა ძალიან ამისთვის როგორც თქვენი ბრძანით ზუსტი აღნიშნ სხვარა გვაქვს დაახლოებით რა რაოდენობის ადამიანზეა საუბარი თქვენი მონაცემებით ხა მე მესმის რომ ავსტრიაში და უნგრეთში ალბათ ნაკლები იყო ქართველები ხა საბერძნეთი იტალია ავსტრიაში არა უნგრეთში ნაკლები იყო მე 2009 წელს დავბრუნდი უნგრეთიდან და ნამდვილად ერთ-ერთი ყველაზე ცოტა მცირე რაოდენობით დიასპორა იყო რაც ევროპის ქვეყნებშია უნგრეთში ავსტრიას რაც შეეხება აქ პირიქით არის მაგრამ აქაც სხვა პრობლემა იყო იცით მე არც მინდა იმ პრობლემის გახსენება იმიტომ რომ მე მაღაზე თავის დროზე მოხსენებით პარაცის გქონდა და შევხვდი კიდევაც მაშინ და შინაგან საქმეთა მინისტრ ბატონ ვანო მერაბეშვილს მაგ პრობლემაზე ეს იყო ქართველები რომლებიც იმყოფებოდნენ სასჯელ აღსრულების დაწესებულებებში ავსტრიაში მე რო ჩავედნენ და რომ მითხრა პირველად მინისტრის მოადგილემ რომ 3000 კაცამდე დაახლოებით და კინახავ შოკში ჩავარდე იმიტომ რომ ნამდვილად ეს ქართული ისეთ რაში იყო საქმე ხო იქ იყვნენ მე რომ და დავაკვირდი და გავეცარი მონაცემებს და რამდენიმე ჩვენ კონსულთან ერთად ვესტუმრეთ კიდევაც იქ დაკითხვების და იმის დროს იქ იყვნენ კავკასიელები ასე ვთქვათ რუსები რო იძახიან რომელიც უბრალოდ ამბობენ რომ პასპორტი არ მაქვს ნუ აი ეს გრუზია გრაჟდანი გრუზი ამბობდა იყვნენ ესეთ ჩრდილოეთ კავკასიელები იყვნენ ესეთ აზერბაიჯანელები ვინც ნახე ქართველი რამდენი იყო და ციხეში. ხო, ამიტომ ზუსტად ამის ესე გარდა ციხისა იქ იყო ბანაკები ამ ის რა ქვია ემიგრანტთა ბანაკები, რომელიც ცდილობდნენ მიიღოთ ლტოლვილის სტატუსი, იქ კიდე ცალკე საკმაოდ დიდი რაოდენობით იყვნენ. ამიტომ აი ავსტრიაში ბევრნი არიან ეხლაც მე დარწმუნებული ვარ, საკმაოდ ბევრნი არიან და უნგრეთშიც მოიმატა ალბათ რაოდენობა, იმიტომ რომ უნგრეთი ძალიან ძნელი იყო იმ პერიოდში ვიზის მიღება ცალკე ვიზა გჭირდებოდა. მე შენგენს რო შეუერთა უნგრეთი ჩემს რო შეუერთა. მე რა თქმა უნდა გამარტივებული ავსტრიიდან შეიძლება და უკვე თავი. რა გეკითხებით ამას? სხვადასხვა მონაცემები ვრცელდება. ზოგი ამბობს რომ მარტო რუსეთში მილიონამდე საქართველოს მოქალაქე ცხოვრობს. ზოგი ამბობს რომ დაახლოებით 2 მილიონი ადამიანია საქართველოდან გასული. იყო რამე მონაცემები საქართველოს საქმეთა სამინისტროს მეტნაკლებად ხო უნდა კონდეს. ხა მე მესმის რომ ეს სათითაოდ ვერ დათვლის ძნელია მით უმეტეს არალეგალებზეა საუბარი მაგრამ რაღაც შეფასების სისტემა თუ არსებობს დაახლოებით რა რაოდენობის ხმებზე ლაპარაკი ეს მაინტერესებს. რა ვიცი, აი მე ამას წინათ მქონდა საუბარი არჩევანი შენიას წარმომადგენლებთან, რომელთაც აქტიურად იმუშავეს ამ მიმართულებით და მათ მითხეს რომ სადღაც 400,000-მდე აქვს ცნობა რომ შეიძლება ამურჩევი ხო ვისაც შეუძლია რომ ხმა მიცეს რომ ამდენი შეიძლება იყოს საზღვარგარეთ მე არც ამ ციფრის სიზუსტეზე ვერ დავდებ თავს მაგრამ რამდენიმე ასეული ათასი რო არის ეს ფაქტია რამდენიმე ასეული ათასი უკვე მნიშვნელოვანია 200 იყოს კი ბატონო 300 იყოს. ხადია რა თქმა უნდა. 300,000 ადამიანი 10%-ია მოსახლეობის. მნიშვნელოვანია და ნუ ეხა თქვენ ბრძანეთ ეხა რუსეთი ძალიან დიდი რაოდენობით იქ არავინ არის. ნუ შემდეგ ესეთ ქვეყნები როგორც საბერძნეთია, როგორც თურქეთია. როგორც რა ვიცი იგივე დიახ აი სამხრეთ ევროპულ ქართველებს ძირითადად გამომდინარე თავის ხასიათიდან და გამომდინარე თავისი ბუნებისადმი დამოკიდებულება და ბუნებრივი პირობებისადმი სამხრეთ ევროპული ქვეყნები უფრო მოწონთ სადაც თბილა უფრო და სამუშაო ხო იქ ნორვეგიაში არ მგონია და ისლანდიაში მანდამაინც მიისტრაფოდნენ თუმცა აი ჰოლანდიაში საკმაოდ ბევრნი არიან ვიცი ბელგიაში ძალიან ბევრნი არიან ცენტრალური ევროპა და არც ისე თბილა მაგრამ ნუ იქ საერთოდ მე აი ხან თუ ბოლოს მქონდა საუბარი ახალიდან
ეხლა ჩამოსულ ოჯახთან ამ ამერიკის შეერთებულ შტატებიდან და მითხრეს, რომ ნიუ-იორკისთვის მითხრეს უკვე ისეთი რაოდენობა მარტო მხოლოდ ნიუ-იორკში ქართველების, რომ არის მნიშვნელოვანი და ეს რომ დაინახეს, რომ ეს არის მნიშვნელოვანი არჩევნებისთვის და თუ და თან აქტიურობა დაემატა ამას და ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ხალხი რახან გამოვიდა ქუჩაში და დემონსტრაციები გამართა და მზად არის ესე იგი, რომ აი დაიცვას თავის ხმა და მოინდომა, რომ მისცეს ხმა ჯერ ერთი და მერე დაიცვას ის. ამიტომ ნუ ეტყობა რაღაცა მაინც საფრთხე იგრძნეს და ამ საშუალებით გადაწყვიტეს რაღაცნაირად. რამდენი წარმნა იძახს ხე ვერც ჩვენ ვერ დავამტკიცებთ დანაშაულის უდანაშაულის. ხო, ჩვენ ახლა ხოლმე კვანდა, მაგრამ მე მგონია ყველა ჭკუატყოფილი ადამიანი ადვილად მიხვდება თუ რა შეიძლება ეს ემსახურებოდეს ამ დროს ესეთი შესწორების მიღება ძველ დოკუმენტებში. ეს ეს არის თუ კი ისე რა სადამდე ჩვენ მივედით ხა ჩვენ ანალიზში, ეს არამარტო იმ ადამიანებისთვის ხმის უფლების ჩამორთმევაზე საუბარი, არამედ საუბარი არის იმ ადამიანებისთვის სამშობლოში დაბრუნებაზეც უარის თქმაზე. თუ ეს ადამიანები თქვა ელიან რაღაც ცვლილებას, რამას მოდი თქვათ, არალეგალები იქ, იმიტომ არ არიან, რომ იქ არიან იქ საკმაოდ დიდი რაოდენობით ხალხი, რომელიც მართლა ელოდება ცვლილებას და ამბობს, რომ აი როცა სხვა რეჟიმი ასე ვთქვათ, ნუ ვიხმართ ამ სიტყვას, მაგრამ სხვა ხელისუფლება იქნება, მაშინ ჩამოვარდ. ეხლა არ გვინდა თქვათ, იმიტომ რომ თუნდაც აქედან მიზდით ისეთი ინფორმაცია, რომ აქ რა ხდება. არა, მეორე სხვა. ერთი მეორეთი სულთა პრაგმატული იმიდან გამომდინარე, ბიზნესი უნდა ხო თქვათ, იქ რაღაცა ფული დააგროვა და უნდა რომ ჩამოვიდეს აქ და რაღაც პატარა მცირეან საშუალო ბიზნესი დაიწყო. ხომ იმიტომაა წასული. და აქედან უყვებიან იმას თუ რა ხდება. ხომ იმიტომაა წასული, ვერიპოვა თავისი ადგილი. ძირითადად ხომ ეგ არის მიზანი. ეს ერთი და თქვათ, იქ რაღაცა დააგროვა და ხა უნდა ჩამოვიდეს და აქ გააგრძელოს. თქვათ ის ძალიან პირობებს რო გაიგებს, რო აქ რა ხდება, მოუნდება ჩამოსვლა. მე მგონი არ მოუნდება და დაელოდება იმ დროს მისი აზრით, როცა შესაძლებელი იქნება უსაფრთხოდ გამოიყენოს ის თავის დაგროვილი კაპიტალი იმისთვის, რომ აქ გააგრძელოს თავის ბიზნეს საქმიანობა. მე მეორეს რო ეხა მართლაც რაღაცნაირად უნდა მოწესრიგდეს, ხო, იმიტომ რომ თუ თვითონ ის ადამიანები, ვინც ეხლა უცხოეთში არის, თუ არიზრუნებენ აი ამ რაღაც აბუთების მოწესრიგებას, მათ უბრალოდ არ მისცემენ საშუალებას, რომ მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა. ეგ იქნება და ეგ იქნება. რა შეიძლება არის რა იმ გზა, რომ იმ ხალხს ანახიდან დაეხმაროს ვინმე, ანუ ნუ ჩვენ მაგალითად ჩვენივე ნათესავებს. თუ საკონსულო იქ არჩევნებს ხელმძღვანელს საარჩევნო უბანი, საარჩევნო უბანი იხსნება საელჩოში. როგორც ეს თუ საელჩო არა, გენერალურ საკონსულოში, ან თუ ის არის საკონსულოში. ამიტომ სხვაგან ვერ მიცემს ხმას. არა, მე რას გულისხმობ? მათ ხომ რაღაც ცნობას არ არის საშუალება, რომ თქვა, აი ხო მე არ მყავს ძმა რეალურად, რომელიც ხო საბერძნეთში ჩასასულა, რომ ყავდეს, რომ მე ავიღო აქ რაღაც არ გამოვა ხო ალბათ ეგეც. არა, არ მგონია. არა მგონია, აკაური ცნობაზე რო იყოს ეგ. აკაურის ნომერზე რო იყოს, მაშინ არსებობს აკაურის საბუთი, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ, პირადი ნომრით და პირადობის მოწმობა და იმით აძლევდნენ, მოდიოდნენ და აძლევდნენ ხმას. იკაური საცხოვრებელი ადგილი ცნობას ითხოვენ, აი ეს არის. ამაშია საქმე და ეს კიდე ჩვენ უკვე ვისაუბრებთ რა პრობლემებთან არის ეს დაკავშირებული. აი ეს არის. ძალიან დიდი მადლობა საქართველოს ყოფილი ელჩი ავსტრიასა და უნგრეთში კოტეჟ ღენტი იყო ჩვენი სტუმარი და მატრიცის ბოლოსკენ კიდევ ერთი რუბრიკა დღის სიტყვა. პარასკევი. უკვე ხვალ პარასკევის შემდეგ მოვა შაბათი და ყოველას ვინც პოლიტიკით პროფესიულად არ არის დაკავებული ან მიმდინარე მოვლენების გამო არ გამანიაკდა, საშუალება ექნება ორი დღე მაინც გაატაროს ადამიანებთან, რომლებისთვისაც ისინი ამომრჩევლები კი არა, მეგობრები და ოჯახის წევრები არიან. სამუშაო კვირის ბოლომდე მხოლოდ ერთი დღე დარჩა. უნდა გაუძლოთ. შევხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 10-ზე, 19-ზე მატრიცაში. ნახვამდის.